როდემდე უნდა იყოს აქ ასეთი სიტუაცია, ვიცი რა უკანალი საქმეა, მე სადრამაცვია, არაფერი გვეშველება, უკან მიდის ნაცია, ხალხში გაბაზრდა კითხვა, ადამიანი კაცია, შენ კანონი არ გიცავს უფრო და უფრო გიქმნის საფრთხეს, გეუბნება რომ დამემორჩილე თითქოს ვისი რაიმე გმართებ ჩემს თვითონ მართალი არ ყიდ ხელში უთხრები ყურებით თვარიან ღამის სახელოვნების გამო არ უნდა ისჯებოდ რენ ღმერთია შემყური ამის. ყველა კანონი გვიგრძელებს რაღაცას ადამიანურ სას გადააბიჯეს, გვიკონტროლებენ აქ ყველა სიტყვას, ყველა ქმედებას სადან აბიჯებს შენ ოლიგარქო დაჯერდი შენსას აქ ჩემი ბანდა გადაგებს სიმართლეს საით და ჭეშმარიტებაა ჩემი რითმებიც ყოველთვის იქით კენ მიმართავს. გაჩერდი რას აკეთებ? ან და რა გინდა რომ გააკეთო? მთავრობა გიყურებს არ დაგავიწყდეს და ზედმეტი არაფერი არ გაბედო. მესმის შენი რომ გადაგებ სიმართლეს, მაგრამ არა უშავს მერე რა. რაც არ უნდა იყოს კანონი კანონობს ასეთი სიმართლეც არ უნდა გემღერა. გაჩერდი რაც გავაკეთე, შენ ძალიან კარგად ხვდები და გინახე რომ რიგებში ხელებს ბაუნსით იქნევდი, მაგრამ გაგახსენდა რომ არ უნდა მოგწონებოდა შენ ჩემ გვერდში და ყურადღების გარდა სადანაც ხელი ჩაიყავი გახეულ ჯიბეში. აქეთ მერია გვიდგენს წესებს და კანონებს, სისტემა ძველებურად ისევ ბევრს ამონებს, ტელევიზია მიაქვს ბედნიერ ფანოღებს და მგონი ზედმეტები მოსდით მერს და მის განდონებს. ხდება არაფერი არაა კანონიერი, ხალხსაც აერია უკვე დებილი და გონიერი, ვერავინ ვერასდროს ვერ პასუხობს რას ვაშავებ, ცოტაც მერიის ბობოლავ და გავათავებ გაუნათლებლებო. ესაა ხელოვნება, რომელსაც თვით კანონებიც კი ემონება. ვხვდები ვიღაცას ჰიპ-ჰოპი სიჟტერე ეგონება, მაგრამ გადახედოს ყოველთვის სიმართლეს ეტოლება. ხელოვნება აქ ისევ მოექცა ჩრდილში, აქ ისევ სიჟტერეს ხედავენ ნიჭში. რა უნდა გავაკეთო მე თქვენზე კარგად ვიცი, მოგმართავ თქვენ ჰეი არ დამიგდოთ ყალბი ფიცი. ხელოვნება აქ ისევ მოექცა ჩრდილში, აქ ისევ სიჟტერეს ხედავენ ნიჭში. რა უნდა გავაკეთო მე თქვენზე კარგად ვიცი, მოგმართავ თქვენ ჰეი არ დამიგდოთ ყალბი ფიცი. ყოველთვის ხმამაღლა ვამბობ ჩემს სათქმელს, რა უნდა მიქნან ვერ მომჭამენ აქ მთელს. გამოიყვანეთ ყველა მოусმინონ კარგ რეპს, რომელსაც სადაცაა დავადებ ფასტ ტემპს. დამიწერია და მე კიდე ბევრჯერ დავწერ მასზე, ამ თემაზე არ ვბაზრობ ფარსზე. ქუთაისი მოვხოდოთ, არ ვიყოთ განზე, მერია გადავწვათ და ვიცეკვოთ ცეცხლის ალზე. რა გინდა რა სტილით გვინდ რო წავიდა თურმე მოდიდან გავიდა ჰიპ-ჰოპი, თავიდან შევები ამ კულტურაში და სადაც გეტყვი იქ მოდი პინგ-პონგის ბურთი ვიდახტუნავთ თქვენი მოაზრო აზრებით, სიტყვებს ხარჯავთ განცდებით, ვერაფერს მიაღწევ აქერით. გაჩერდით, ხელშია უკვე ამდენი კრიტიკა მასიდან, რომელსაც სიმართლე ვერაფრით ვერ განუსხვავებია ფარსიდან. ჩემი რიტმები ინსტრუმენტალზე ლამაზადაა დალაგებული, აქ უამრავი პატიმარი ისევ უკანონოდაა დაკავებული. ქალაქმა ჩაქიმა ღრმა ძილშია მთავრობა, განვითარება კი არა აქ იძირება თაობა, ჩაშვება ჩვეულებად იქცა და დღეს ეს მოდაშია გადარჩენა თუ გინდათ თავისუფლება ფორმაშია, ბოდვაშია მთელი შინაარსი დღევანდელობის. არავინ აღარაფერი აღარ იცის ერთობის და ხმამაღლა შემიძლია ვთქვა fuck you bitches, კულტურას ანგრევთ არაფერი გაქვთ ნიჭის. ნორმაშია ყველაფერი თითქოს არაფერი გვიჭირს, არა და ყოველ მეორე სახეზე ღიმილი სიმცრის უმრავლესობა და დის და მხოლოდ დარდი დაქვს მისთვის არა და უმრავლესობა სულაც არ ცალია სხვისთვის. კანონზომიერებები ირღვევა ჩვენთვის, ხოლო თქვენი კანონები ვერაფერს ვერ ცვლის. როდემდე უნდა ვითმენდეთ თქვენ სახირებებს, მშიერი ხალხი კი ისევ მიირთმევს დაპირებელს. ხელოვნება აქ ისევ მოექცა ჩრდილში, აქ ისევ სიჟტერეს ხედავენ ნიჭში. რა უნდა გავაკეთო მე თქვენზე კარგად ვიცი, მოგმართავ თქვენ ჰეი არ დამიგდოთ ყალბი ფიცი. ხელოვნება აქ ისევ მოექცა ჩრდილში, აქ ისევ სიჟტერეს ხედავენ ნიჭში. რა უნდა გავაკეთო.